ყველასთვის აყვა რელიგია ჯაჯანიკო. ეხლა მოვიდარ გადაგებიდან და შეა უმოცხალო. მაშინ დროზე უნდა თქვა რავალეო. Chef Game. წარმატებული შეფების კულინარიული შერკინება რუსთავი ორზე. როგორი შემართებით ხარ დღეს? ირაკლისთან ცოტა ნერვიულო. ადგილის სადაც ქვეყნის გამოცდილი და მოყვარული შეფები იყრიან თავს. მარიკა და ირაკლი გია ჯაჯანიძის საყვარელი კერძის მომზადებაში ეჯიბრებიან. ლამაზი ფეხები არ დაიწვა, გოგო. ზედაც არ ვიწვა. შეზღუდული დრო საუკეთესო კერძის მოსამზადებლად. დაგეწვა, ბიჭო, დაგეწვა. აი წარდება დროზე ჯერი დროზე სასწაბოდ უნდა გავაკეთო ახალი მიმეთი მაქვს რომ მოვა და ის არ დაიჭვა დაგეწვა დამეწვა ვინ იქნება რჩეული დედა გავდი და ვინ მოიპოვებს გამარჯვებას ვიქნები ძალიან კაცი 3 2 1 სასწაული შეფ გეიმი დაიწყო კომპიუტერი ერთი გააკეთე საღამოშვიდობისა. მივესალმები მაყურებელს და ჩვენს არაჩვეულებრივ აუდიტორიას. რუსთავი ორის ეთერში თქვენ უყურებთ Chef Game, ყველაზე აზარტულ კულინარიულ შოუს. სადაც ქვეყნის დამწყები და გამოცდილი შეფები ერთმანეთის სტუმრის საყვარელი კერძის მომზადებაში ეჯიბრებიან. მე კრისი წამყვანი, Chef გურამ ბაღდაშვილი. დიდი მადლობა. ახლა კი დროა წარმოგიდგინოთ Chef Game-ის განსაკუთრებული სტუმარი. ტელეწამყვანი, ყველასთვის აყვარელი გია ჯაჯანიძე. დიდი მადლობა, მოგესალმები, მოგესალმები. მადლობა, გიორგი, მადლობა, მადლობა. როგორ ვგანდები? დღეს ჩვენი სტუმარი რო ვგანდები და როგორც ყოველთვის არაჩვეულებრივად გამოიყურები გია. ოცნებად მაქვს აი ესე ჩამიცვა ხოლმე, არ გამომდის. გია, შენ Chef Game-ის სპეციალური სტუმარი ხარ. დღეს შენ გემოვნებაზე იქნება ყველაფერი დამოკიდებული და ჩვენი მონაწილების ბედიც. სანამ გვეთქვით რა დავალება მოუმზადეთ ჩვენ მზარეულებს, მაინტერესებს გიყვარს თუ არა კულინარია. ნახეთ როგორ მიყვარს. არა ვარ გურმანი. და ეხლა რა ხდება? იმდენად წესრიგს ვარ მიჩვეული, აი ეხლა დღეს საღამოს დისციპლინას კვების, ხო? კი, დღეს საღამოს რომ მივალ სახლში, რაც დამხვდება, იმას შევიჭამ. და ვინ გახვედრებს? დედა. დედიკო. აი მე მიყვარს, როცა რაღაცას ვჭამ და მეორე ლუკმას კიდე სხვა გემო აქვს, მესამე სხვა გემო. აი ეგარი გურმანობა, ბატონო, ხერა გონიათ. მართლა? რა თქმა უნდა, როცა ადამიანს შეუძლია გემოვნური თვისებები განავითაროს, გააღვიძოს თავისი რეცეპტორები და ყოველივე ლუკმაში შეიგზნოს ახალი ტონები, ახალი არომატები და გემოვნური თვისებები. შენ გურმანი ყოფილი ხარ, ხედავ? ბედნიერი ვარ, აი ყოველ დღე აღმოჩენა. ისე, ხო, სწავლა ციბერემდე არის და აღმოჩენებიც. სხვათა შორის ერთი რამე მინდა გითხრა. ძალიან სიმპატიური ხართ ეკრანზე. ლაივში? არა, ლაივში. გაცილებით სიმპატიური ხართ. მადლობა, დიდი მადლობა. ლაივში უფრო გამხთარი ხართ. არა და 20 კილო მაქვს მომატებული, ოღონ მართლა, იმიტომ რომ ყველაფერს არ ჭამ. ეხლა თქვენ გონია დაიჯერეთ, ეხლა მე რო გითხარით რომ გამხდარი. დღეს ეხლა რაღაც სიურპრიზის მოლოდინში ვარ, რაღაც შეგძლება, მაგრამ რაღაც ესეც სპეციალური კერძი, იმედია რომ მიწიერი კერძი იქნება, რომელსაც დავალებას მისცემ შენ ჩვენ მზარეულებს. სანამ დავალებას ვიტყვი, გეტყვით ერთ საიდუმლოს. დაახლოებით 40 წელია გადავწყვიტე ვჭამო საჭმელი, რასაც მაჭმებდნენ ბაღში. ოღონდ ვეგეტარიანული. ფაფა, სუპი, ბოსტნეულის კატლეტი. რძის ნაწარმიდან მხოლოდ მაწონი. ფერმენტირებული რძე. ეხლა მოვდივარ გადაღებიდან და შეა უმოცხალოთ. ოხ, მაშინ დროზე უნდა თქვა რავალე, უმოცხალოთ ჩიმში მე და თქვენ. ბოსტნეულის წვნიანი და ბოსტნეულის წვნიანი და კიდე რამე? ფაფა. ზარეულებს ვასწავლი. კი, ვიცი, გამიგია. ძალიან მაგრები არიან,
მაგრამ მათ არ იციან მისტიურად როგორ შეიძლება თან დავამზადოთ მზარეული როცა იწყებს საჭმლის გაკეთებას, აი ესე აწყობს ხელებს და ამბობს ელა ბელა ჩელა დირაილას გერა ბილას კირა ჩიდა ეღერ მელე გერა პირობას გაძლევ აი გამხმარი პურირო შეწვად და ამ ლოცვას წაიკითხავ ისეთი გემოაქო სასწაულ და სადაურია ჩვენი არის ხალხურია ქართულია გადმოცემით ვიცი ხო და დავიწყოთ ეხლა ხო და დავიწყოთ მოკლედ ჩემო ძვირფასო მაყურებლებო რატო ვლაპარაკო ჩემო ლამაზი რატო იმიტომ რომ შია იმიტომ რომ შია ხო და ამიტომ მოდი ეხლა ჩვენ დავალება უკვე ვიცით ეს არის მოსნეული სმიანი და ნებისმიერი ფაფა ვიქნები ძალიან მკაცრი კი შენ დღეს ძალიან დიდი მისია გაკისრია რადგან საბოლოო გადაწყვეტილება შეფ გეიმში სწორედ სტუმარი იღებს ორი სეტიდან რომელსაც შენთვის ჩვენი მონაწილეები მოამზადებენ შენ უნდა აირჩიო ერთი რომელიც ყველაზე მეტად მოგეწონება სასწაული გადავირიე გია მოდი ნახოთ რომელი ორი მონაწილე შეეჯიბრება დღეს ერთმანეთს შენთვის საუკეთესო სეტის მომზადებაში შეფ სარეული ირაკლი მაკასარაშვილი ირაკლი კეთილიყო შენი მომზარება დღეს პირველად ხარ შეფ გეიმში როგორი შეგძლება სასიამოვნო შეფ და ვეცდები რომ ბატონი გიას ეს არაორდინალური რეცეპტორები დღეს გავაოცე ხედავს ე როგორი და საინტერესოა გამარჯობა მე ვარ ირაკლი მაკასარაშვილი შეფ მომზარეული და დღეს შეფ გეიმში მოვედი იმისთვის რომ საუკეთესო კერძი მოამზადოს პრიზის წლების წინ სამზარეულო ჩემი ცხოვრების თანამგზავრი გახდა და რაც უფრო მეტი გავატარე სამზარეულოში უფრო მეტად და მეტად მიყვარს ეს საქმე და ვფიქრობ რომ კულინარია უკვე განუყოფელი ნაწილი გახდა ჩემი. შეფ გეიმი ჩემთვის ახალი გამოწვევა, ახალი პროექტია და ვფიქრობ რომ დღევანდელი ჩემი მოწინააღმდეგე საკმაოდ გამოცდილია უკვე მრავალი შეფი დაამარცხა. ძალიან მინდა რომ გამარჯვებული კერძების ავტორი დღეს მივიყო და პირველი პინი დავიმსახურო. ირაკლის კი დღეს შეებრძოლება მოყვარული მზარეული და ორი პინის მფლობელი მარიკა კოპალიანი მარიკა შეფ გეიმის გამარჯვების ორი პინი აქვს როგორი შემართების ხარ დღეს ირაკლისთან ცოტა ნერვიულობ მართლა რატო ძალიან მაგარი შეფია, ძალიან მაგარი. მაგრამ ჩვენ გამოცდილებაში ბევრჯერ გვინახავს რომ მოყვარული ქალბატონი მზარეული. აი ესე წაუგწევია დიდი შეფები აქ. მოგესალმებით, მე ვარ მარიკა კოპალიანი, მოყვარული მზარეული, პროფესიით ეკონომისტი. მუშაობ ჩემი პროფესიით სამშენებლო კომპანიაში, ვარ პროექტის მენეჯერი. კულინარია ჩემთვის არის ყველაფერი, ჭამა მიყვარს მე. დღეს უკვე მეოთხე ჯერ ვარ შეფ გეიმში. ძალიან საინტერესო გადაცემაა და ძალიან ბევრ რამეს ვსწავლობ შეფ გურამისგან. გადაცემიდან გადაცემამდე ძალიან ვიზრდები. პირველი ჩემი პინი მოვიპოვე დიმუსთან შერკინებაში, თუ ეს შეიძლება ითქვას. მეორე ჩემი პინი კი მოვიპოვე გიორგისთან შერკინებაში. და მესამე ჯერ სამწუხაროდ დავმარცხდი. არასაკმარისი დიმერული კერძი გავაკეთე თურმე. და დღეს მზად ვარ, რომ კიდევ ერთი პინი დაემატოს ჩემს სამკერდე ნიშნებს. ჩემო ძვირფასო შეფებო, როგორც ხედავთ, დღეს ჩვენი სპეციალური სტუმარი გია ჯაჯანიძე ბრძანდება და მას თქვენთვის ძალიან საინტერესო და რთული დავალება აქვს. გია, ესე იგი, ძალიან ჩვეულებრივი, აი ესე ჟღერს ბოსტნეულის წვნიანი. მე მაგ პრეტენზია ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მოკრძალებული. წვნიანის ჭამას როცა ვიწყებ, მე როცა ვამზადებ, ყველა კოვზის მირთმევის დროს მაგ სხვადასხვა გემო. ძალიან მშია, მაგრამ ვიქნები ძალიან მკაცრი და მე ვისურვებდი, რომ ჩემი ცნობილი ფრაზა ვთქვა, როცა დავამთავრებ და დავაგემოვნებ. ჭამ და ბედნიერებისგან ვტირი. ოხ, არაჩვეულებრივი არის, ჩაიწერეთ ეგეც. აი ეს არის წვნიანი და ფაფა.
ai papa ise miqvars nebismieri. Nu, me getqvit rom brinji, magram tu rames uketes shemomtavazebt. Irakli, Marika, me ki getqvit rom setis mosamzadeblat tken gaqt zustat 60 tsuti. Mash ase dro chaito. Dro chaito 1 sati gvaqs da 2 kerdze amosamzadebeli. Rats ar unda iqos mains dazabuloba. Droi shezguda tavisas shveba. 2 pinis autori rom duelshi gidgas. Eset tavis muxtsda energias atarebs. Ta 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 ta. Ჩვენი სტუმარი არის ბატონი გია ჯაჯანიძე და საკმაოდ ესეთი არასტანდარტული რეცეპტორები აქვს. ჩვენი ჯაჯოა ჩვენი სტუმარი. ჯაჯო. ხო და გიას კერძები არის ძალიან უცნაური დავალება. აი ძალიან ესეთი ხო ვითომ მარტივია და ამ დროს საერთოდ არ არის მარტივი და პირიქით უბრალოდ რთულია რომ გააკეთო რამე საინტერესო. როგორც თვითონ არის რა გცენაირი ესეთი დავალება აქ რა უნდა მომამზადოთ. Წვნიანი და ფაფა. Ну რა გაეწყობა გავაკეთოთ ფაფაც და პოსტნის წვნიანი. Თუ გავიქნათ ამ ნოსტალგიურ გემოებზე, აუცილებლად კარგი კერძი შედგება. ეხლა პირდაპირ სტოკის მოხარშვას დავიწყებ, ბოსტნეულის ბულიონს გავაკეთებ ჩემი წვნიანისთვის, დავწვავ კარგად ბოსტნეულს და შემდეგ ამ ნამს მოუხარშავ. უეცდები რომ რაც შეიძლება მრავალფეროვანი ხასხასა და გემრიელი კერძი მომზადო, რომ მისი რეცეპტორები და გული მოიქო. Სიმღერა უნდა დაიწყოს დღეს წვნიან, მაგრამ უბრალოდ ცუდი კი არ იქნება. კონკურენტი საკმაოდ ძლიერია. ბევრი შეფები დაამარცხა, ორი პინის მფლობელი არის, მაგრამ მე საწყალს ესეთ მოყვარულ მძარეულს მიწევს რა დავეჯახო ბუმბერას ირაკლი მაკასარაშვილის შეფს. პრეზიდენტის კარაქი არის იდეალური იმისთვის, რომ ჩვენ დღევანდელ კერძს აი ეს არომატები გაუჭდეს. ფაფისთვის გამომადგება სანტეს, აი ესეთი სანტინო არაჩვეულებრივი და ჯერაკიდოს, მაგრამ მე რებოლოს დავამატებ. Chef Game-ის პარტნიორი სანტე სთავაზობს მომხმარებელს უმაღლესი ხარისხის რძის ნაწარმს. გადაცემის პარტნიორია პრეზიდენტი, ნომერი პირველი ბრენდი ევროპაში. პრეზიდენტის ნაღების, კარაქისა და ყველის ასორტიმენტით შექმნილი კულინარიული შედევრები ტკიცდება, რომ პრეზიდენტი მათვისა ვისთვისაც სიამოვნება მნიშვნელოვანია. აბა გისმენ ჩეფ. მოდის ჩემთან ჯაჯო. როგორც კი დავიწყე მზადება, ეგრევე საიდანღაც ეს ადამიანი ესე გაჩნდა. მოკლედ ძალიან მაინტერესებს რამდენი წლის ხარ? მე ვარ 30 წლის. 30 წლის? უნი არ გეთყობა. ბევრია? არა, არა. ხოდა, მადლობა. ქმარი? არ მყავს არც ქმარი, არც შვილი. თქვენ ჩემი ამბავი იცით, ხო? არა. როგორც კი ჩავიფიქრებ, მოდი პერიოდს გეტყვი. 6 თვე, არა, 6 თვე და 15 დღე. ეს თქვენ ნახევარი. გეხსნება ბედი? აა! ეხლა ჩქო მომიმზადე, ნუ და და. კარგი ბედი. შეყვარებული ხა? არა. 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 ხო, მაშინ 8 თვე. აი რა. არა, რა უკვდა ხანო ესე, უცბად არ არის. ნეტა რომ მელაპარაკება თავის თავს გულის ხმობს. ირაკლი, როგორ ხარ, ირაკლი? კარგად შე, ეს საბუზო განწყობა. ბაბო, სიტყვა შემითხარი, წვნიანს აკეთებ, შეჭამას აკეთებ, კრემს აკეთებ, მინისტრონს აკეთებ. ესე იგი, ბარდას სუპს ვაკეთებ, რომელსაც კრემ სუპის ტექსტურა ექნება, ასე თუ ისე, იმიტომ რომ ცოტა თხელი იქნება ვიდრე კრემ სუპი, მაგრამ ხასხასთან მწვანე სუპი გამოვა. რასაც სტუმარი ითხოვს, ვფიქრობ ზუსტად ის შედეგი უნდა დავდო ბოლოს. იქამდე კი მინდა კიდევ ერთი ქვაბი ხა. რომ უკვე დაიწყო ფაფის მომზადება. ა, დაიზადე, არ გაჭრა. ნახე, ეხლა კი მითხრეს რომ მოყვარული ხარ, მაგრამ ერთი რამე მინდა გითხრა. აი ნახე, შეხედე, ეს არის მარჯვენა, მარცხენა ფეხს აი ესე შემოდებ და მწვანილი უნდა დაჭრა ესე. ოღონდ მართლა გულწრფელად გეუბნები, აი არ იცი რა სურნელს და რა გემოს გამოყო. დამაბნია მე მგონი რა, ძალიან მაბნევს. რა სურნელი და ტრიალა ნეტა საიდან? ჩემი მწვანელიდან შე. მწვანელია. მწვანელი უკვე სურნელი. აა, ჯერ სადახარ, აქ ისეთი ამბავი ატყდება რომ მე. აბა. საფერდე რატომ ხარ? არ უთხრა. არა, ვერ გეთყვით. თანდარაზე ვერ გეთყვით, მე რა შელოცვა არის რამე? შელოცვა არის ესეთი. მწვანილს როცა ჭრიო, ცალფეხზე უნდა იდგეო. დავდგები, ჰა.
Ջան დაბას დავდგები, ცალფეხსაც დავდგები თქვენი გამო. მიკერძოებას ადგილი არ ქონდეს, ბატონო გია. აი ისე. Არა, არა. ხო კომფორტულია ცალფეხსაც გომა. ეს აი ხლა სტაფილოს რომ ჭი ესეც ამარილე. აბა, არ გეჭ. მარტო მაცენაფეხი. ქორწილზე ნაცეგრე უნდა იდგე ცალფეხსზე. ეხლა ამ ხალხს ძალიან დიდხანს კარაქში კარგად მოუშიშავ. ჩვენი გადაცემის წარდგენია Coca-Cola, რომელიც გემრიელი კერძების განუყრელი ნაწილია. შეფ გემის სპონსორია მითანა, ქართული ხორცპროდუქტების კომპანია, მრავალფეროვანი ასორტიმენტით, ქართულ გემოზე და ხარისხზე ორიენტირებული წარმოება. მითანა, სწორი აშევანი. ხა, ნუჯრი! ჩამოწიე ფეხი. ხახუს დაჭრა როგორც კი დაიწყე, ისევ აღმოჩნდა ჩემგვერდით და თვალის ლოცვა უნდა წაიკითხო, იმიტომ რომ ხახვი ხო წვალს თვალს. ალისასა მალისასა შეგილოცავ თვალისასა უმალჩემი თვალისასა შინაურ გავრარეულისასა მოვიდა შავი ირები მოვიდა შავი ყველი და ფერითა შენითა გულითა ძებითა გულითა სოსა მესა გოსა ჩესა ბრესა დღესა ესა მესა გადის ესა მე რო დღეში ხუთას გასვაჭმევ ა მართლა არ მიწვავ სერიოზულად არა მართლა არ წვავს დედას ფიცავენ ანუ თვალში რო ჩაგასხა ხახვის წვენი არა მოდი ფსინჯოთ არა მართლა არ წვავს დედას ფიცავენ ანუ აღარ წვავს მე მჯერა რომ იმ შელოცვის გამო არ დამეწვა მე თვალები აქ ხშირად ხარ ხოლმე თქვენ თუ მოხვალთ მეწმოვა მოდი მოვლიდეთ ხოლმე და დავდგეთ ჭიშკართან გოგო ჩამოწიე მეხი აღარ უნდა რა არის ეს ცოცავ ფეხზე დგას. ეხლა რას ვაკეთებ? შემდეგ. მე მაკეთებინებ. ვაიმე! არა, ძალიან კარგია, მომეწონა. რაღაცა, აი, ეჭვი მეპარება, მართლა გასათხოვარი ხა? ესე იგი, გამდნარ კარაქში დაუმატოთ ქერი. აუ, შენ რა ბედნიერი ხარ, იცი? რატო? ლოცვას რა გაკეთებინე? აა, ლოცვას გადება ჯობია ალბათ. ეს არის ფაფის ბაზა. კანგაცლი ქერია, დამბალია წინასწარ, კაცუნა უნდა იყოს, რომ მოიშუშება ეს ქერი, დაუმატებ შესქელებულ რძეს, დაუმატებ ვანილის ჩხირს და დაუმატებ ბევრ რამე ძალიან გემრიელს და გამოვა ის სასაული იქნება, აი ისაუბრებს რა. ჩვენ ენაზე მომიყვი რასაც. ეხლა ვაკეთებ ბულგარულის პომიდრის სტაფილოს წნიანს, რომელსაც ექნება კარტოფილი და კარტოფილის ჩიფსებით. დესერტად ვფიქრობ, რომ გავაკეთო ფაფა. ეს მოხალული მჭადის ფულის ფაფას გავაკეთებ ბრინჯით, თხილით და კარამელით. ძალიან მინდა, რომ გიას ჩემი გაკეთებული მოეწონს და მგონია, რომ ძალიან მოეწონება. იმიტომ რომ აუ რა აქვს კარგი ჩემსავით. ძალიან საყვარელია მე. მიყვარს. რამდენი წლის არის? შეფ გეიმის წარდგენია ტკვილი ქვეყანა. ქართული საკონდიტრო კომპანია, რომელიც უკვე 17 წელია ატკობს თავის ერთგულ მოხმარებელს ხარისხიანი პროდუქციით. ითხოვრეთ ტკვილად. ტკვილ ქვეყანასთან ერთად. იქნება ისეთი კერძი რომ ბატონ გიას გააოცებს. ზედაც არ მიყურებს. მე მოვედი აქ. მე ჯერ თქვენი კერძის მომზადებით ვარ შედაკავებული ბატონო გია. აა, ურწმუნო ხა? ურწმუნო არა, მაგრამ შელოცვებთან დაკავშირებით ცოტა. რატო? ამდენი წელი იმიტომ ვისწავლე რომ ბოლოს შელოცვის იმედ დაწყფილიყავ ბატონო გია. ეს ახლა კამერა ეს არის კარამელიზაცია კარამელიზაცია ხო ხო მას თავისი ტკბილი ნოტები რომ გამოყოს და ბარდასთან სინთეზში კარგად რომ მოხდეს რამდენი წლის ხარ 27 ცოლი შვილი ცოლი შვილი არ ასავლი ცოლს სხვათაშორის ძალიან კარგად იცის თავადაც მომზადება კი კი ეს არ ვიცო ეს არის კანგაცლი ქერი კანი ვინ გააცალა კანი გააცალეს მე მაინტერესებს რამდენი წლის ხარ მე ხო რაში გაინტერესა? რაში გაინტერესა? რა ვიცი ესე? მოდი ბაბუასთან. ძირფასო მაყურებელო, საოცარი გოგოა. იდეალური სარძლო. მოკლედ შეხედეთ, შეხედეთ. რა ფეხი, რა ტანი, რა ღაწვები, რა თითებზე შეხედეთ. ხო პირველად ხარ თითებზე უნდა შეხედოთ. პიანისტი და გვაიცი? არა, სამწუხაროდ. მე უფრო ტექნიკური. გეთქვა რომ ვიცი, ახლა აქ სად არის პიანინო რომ დაგეკრავ. კაი, თავიდან ჩავწერე. აა, პიანინოს დაკრა, იცი? ვიცი, აბა. ვაი, მე როგორ მიყვარს ხალი რომ პიანინოს უკრავს, გიჟდები. მე მგონი უკვე მარი გამოსყიდულია. ხო რა.
Manica Gheia, eu prozo Gheia, e maschetul. Hei, eu nu vreau mafia să acad Gheia. Cașul, uite, mohalul îmi ce adis cu ele, scars, prinjit. Băi, mi adre, ruari, cu ești bag și stați mele, mi ne var gazrdili, mohalul îmi ce adis cu ele. Ai, dia. Băi, ești rari. E gari brinji. Brinji? Apu e buli brinji, e mi. N-am duili. N-am duili, n-am duili. Apu e buli brinji. Ai, am brinji. Kadag de pchelu kuhma, chai pikreb, ogun tehnica, tehnica moak. Ai magazet, telefoni mi da khali, televizori, persas rudi. Tavis tu sikneba isem tsudi. Marika rom ამ დენ დროს შელოცვაში კარგავს. Თუ კი რამე რიტუალი არსებობს, თუ კი რამე შელოცვა არსებობს, დღეს გია მემკვიდრეობით გადმოგვცემს ჩვენ და ვფიქრობ, რომ ჭირდება, იქნება და გვეშველოს. ჩემატნიანო და ფაფამ უეჭველი უნდა მოუგოს მარიკას, იმიტომ რომ პირველად ვარ მარიკას კარგი ასხმა აქვს ესეთი, ჭიდივით უკეთია უკვე. პინები და ზედმეტია უკვე მესამე. მე მაქსიმალურად შევეცდები რომ ხელი შეუშალო. Mesame pini sa gheba. Mă picrom la zâmi cu micărzoiuli, să cât duet ia că da. Ara, una gata. Ce una gata ho? Ama e zâne imat șem, dar a gata avu. Siva. Ara, siva șem. Da. E profesional de la ce? Da. Heli guli dar sunt stil opera mugim realist, să cum mugim zăgut. E rari. E saris. Satamasho, romelic, papastan ertad ikneba, svadesva gemoebi rom gindodat pirlo konshi erti meore, ese es damekhmareba. Da, rogori. Damekhmareba. Nahe, es rogor daumakhsovredia. Gia zalyan moetsona chemi papis gadatspatileba da me upro metad moetsona gia. Nu baba. Uko shemuli khar shemuli. Baba. Gamarjoba unda. Ara, me. Ei, zadem gatsriva. Ჯაჯო აღარ მშორდება, წავიდე ცოტახანი ირაკლის ნახვა შეიძლება, მაგრამ არა. კოკა-კოლა უნდა მოგართვა, ჩემო ძვირფასო. ძალიან დიდი მადლობა. გიყვარს კოკა-კოლა? თქვენ მორთმეულს. შენს მორთმეულს შამსასაც. აბა, რასიზა. მე არ დამილებია არასოდეს და ეხლა ისე თქვი რომ მიყვარსო, მეც უნდა დავლიო. Ginda, ჩვენ წერი და მე დაგალევინე. Coca-Cola, დავლიოთ ვახტანგს. აა, დავლიო. Ეს ხედი. Რა დღესია? გოგო, დრო დამწუწე გა. Და და ჩვენი გადაცემის წარმოდგენია Coca-Cola, რომელიც გემრიელი კერძების განუყრელი ნაწილია. Chef Game-ის წარმოდგენია ტკბილი ქვეყანა, ქართული საკანდიდო კომპანია, რომელიც უკვე 17 წელია ატკბობს თავის ერთგულ მომხმარებელს ხარისხიანი პროდუქციით. Იცხოვრეთ ტკბილად, ტკბილ ქვეყანასთან ერთად. Რა ხდება, რა ხდება, გია, ნახე რა. ბატონო გია, სასწაულები. აქ რა ინტერესებს? ჭამის წინა შეოცვა თუ არსებობს რამე რომ უგემური კერძი კაპტეს გემრიელ. იცი რა, უნდა მიეპარო, უკვე და თავში უნდა. ყველაზე მაგარი შეოცვა ეგ არის. ეგ არის. ეს რა არის? ეს არის ნუში. ნუში? აი, რა ყველაფერი უცნაურია, საიდან მოგაქვს ეგეთი რა? აქ მაღალი სამზარეულო არის ბატონო გია. ისე რა მაინტერესებს? სახში მართლა არაზოს არ ამზადებ ხოლმე? მე კი. რა, აი ყველაზე გემრიელი კერძი რომელი გამოგდეს? ეხლა მე დავიპატიჟე ჩემი თავი შენ და სტუმრად. რას მომიმზადეთ? მოგიმზადებ შემწვარ ბოლოქს. გარნირად რა ექნება ბოლოქს? გარნირად ექნება წვრილად დაჭრილი პრასი. დუღარეს გადავავლებ, მაგრამ ძალიან მალე. მოდუღავ. კი. ლიმონი არ გვაქვს რა? და ცოტა თაფლი და კომში. ბოლოკი, პრასი, თაფლი და კომში. იმედია რომ ცოცხალი მივალ სახლამდე. ყველაფერი კარგად მიდის. თავარია რომ ბაზები ესე ვთქვა, ყველაფრის დამზადებული არის და თავარია რომ დროში ჩავეტიოთ. აუცილებლად მარილი მიეცი რომ გემოები გახსნას. ხალკე ვაკეთებ კიდე ბოსტნეულს, რომელსაც ხალკე ლამაზად დავალაგებ, ამის წუნიანს გავაკეთებ და იქნება იდეალური რაღაცა უნდა გავაკეთო. შედევრი უნდა შევქმნა. აუ რა კაი სუნია უშვახმერთო. დამეწვა კარტოფილი? ეს არ მომწონს, დამეწვა. ეს რატო გადაყარე კარტოფილი? დაიწვა.
iar daitua, dagetua. Dametua. Tcuen giqurebdit da dametua. Dagetua? Gia, pehi are moitsvalo akeda, rogoc ki taqvedi jado moitsna, kho khedao. Specialura datua. Dro masuli qavit mere tcuena varo. Specialura datua. Deda ra ari es. Es aris bosneulis bulioni. Deda rogor shebcha muamdeni. Ce ძალიან მშიერი ხარ და მოერები ზუსტად ვიცი. ფეხზე უნდა გამოვა. ცო ფეხზე. ხო და აი მარიკა რომ დატო ეხლა ყველაფერი ეწვი შენ გარეთ შეხედე თავი და თავი და ლამაზი ფეხები არ დაიწვა გოგო. არ დაიწვა გოგო ფეხები. მეთქი ჩემ შენს გარეთ არაფერი არ გამფეხო. ჩიფსი დამეწვა და ლამის კინაღამ დამეწვა მჭადის ფქვილიც. არ დაგეთოს უცებ. Ძლივს მიუსწარი, ძლივს გადავარჩინა. გეუბნებით, როგორც კი ჯაჯანიძე ყოველ სამზარეულოც ამას ყველაფერი ეწვის. მე მგონი რაღაც ჯადო შეგილოცე თავიდანვე, მაგრამ კი, მეც ეგრე მგონია. დაგეწვა, ბიჭო, დაგეწვა. აგი მწარდება, დროზე ხედი, დროზე. აგი რამაზეა? დროზე, დროზე. კარამელი დამეწვა და სასწრაფოდ უნდა გავაკეთო ახალი. იმედი მაქვს რომ მოვასწრო. გატოვე? დატო ხელი არ აქვს. ეს მე მგონი ჯაჯანიძის ჯადო არის ესეთი შავი არის რაღაც იმდა. ეთუნა დაუძახო მკითხო რას ხედავს ამ. გია, ერთი წამით მოდიში რა. დილემის წინაშე ვდგევარ და ვფიქრობ რომ შენ გაქვს მარტო ეს ნიჭი რომ აღმოაჩინო რა ხდება ნეტა აქ. გეტყვით ერთ რამეს. მოდი. შენ არა, შენ არა. მე არა. შეფ, მოდი, შეფ. ეს არის აისბერგი და ეს არის თვალი. თვალი. თვალი ცემს. თვალი ცემს, მეცა უკვე ამაზე მეტი რა უნდა მცეს. ეს იცი რატო დაეწვა? თაღან უხეშად რომ მართა. ხო. ხო, და მე აი ეს უხეშად როგორ მოგვარ? როგორ გაბედე? არა, როგორ მომმართა იცი? უხეშად არა, არა. არა, ნუ ამა შეფურად მოგო, ჩვენ ენაზე ეგრე არის. ესეა? ო, კაია რო დაფარ მოგხვდა. სხვადასხვა დაბალი იცი რატო მართა. ბავშვობაში ბებიაჩემ დაფაშა მართყა თავში. მართლა? გადაცემის გენერალური სპონსორია საყოფაცხოვრებო ტექნიკის მსოფლიო ბრენდი მედია. მედია შექმნილია შენი კომფორტისთვის. შეფ გეიმის სპონსორია მითანა, ქართული ხორცის პროდუქტების კომპანია. მრავალფეროვანი ასორტიმენტით, ქართულ გემოზე და ხარისხზე ორიენტირებული წარმოება. მითანა, სწორი არჩევანი. აღარ უნდა ეს კოკრო ჭინა ისინი ეხლა. უნდა, უნდა. მაგას ვინ გაიგებს? როგორ არის? თვალი ჭამს და თვალი სვამს. ხო, გამაზღარი ვარ უკვე, რო გიყურებ, ისეთი ხარ. ნახევარ დროზე მეტი გასულია, მარიკა, ასწრებ. ვერაფერსაც ვერ ვასწრებ. დამაბნია გიამ. რა ხდება? რა მდგომარეობაა? ვიწვით, ვიწვით. რაღაცა ცოტა ნელი ხო არა, ხა? შეიძლება ვარ, აუ ნელდი კიდევ. 30 წლის ვარ, პატარა დიაღა. გეტყობა იცი? სხვათაშორის ერთი რამე უნდა გითხრა. ესე იგი, რომ მოვედი? დია. მე მიყვარს ძალიან სიმართლე. ხო. შორიდან რომ დაგინახე, ვინ არის ეს ქალი ხო? ქალი? ხო. რომ მოგიახლოვდი გადავირიე შორიდან კარგად ვერ ხედავ ხო და რომ მოვედი და გნახე ესეთი ლამაზი იყავი შოქში ჩავარდი ვაი მე ძალიან დიდი ვარ 10 წუთი სერვირება უნდა დავიწყო თორე ვერაფერს ვეღარ მოვასწრებ ვაფშე ვერაფერს რაღაცა გონია რომ კრემ სუპს აკეთებდა მე ვთქვი ხო წინ გაიგე ჩემი წნიანი რა ლამაზი ხარ გოგო გადაიდე ნაიტა შენ შემოგლო გადადი გითხრა თვალი არ გეცეს გარს ეს არის წნიანი კრემ სუპი არ არის იმიტომ რომ ტექსტურა თხელი აქვს ვიდრე კრემ სუპი ძალიან ავივიე ერთი წუთი ერთი წუთი გავა და შემოვა ნეილო წუთი რა მე ამათ მე თუ არ უშველე ისე ვერაფერს ვერ იზავე ამ მეორე კარამელი გამოვიდა ძალიან კარგი და ეხლა დეკორები. მე მგონი ყველაფერს ვასწრებ. ყველაფერი ძალიან კარგად მაქვს.
Așa, me mișuela șelocuam. Aha, ușuela, ușuela. Vițcep servire bas. Da, vițcep servire ba, ați țuti damcea. Quella per inzadoax. Tapuebul brinsumate, papas. Desert istui, să este. Troițuleba, zanmeci care bada. Le unde mă obceram. Zanmeci care bada! Ce mi kerzi am asuba și țalian chemrie, ca nu uite, ți ai dumă zghetit. Gada ce mi scanera o sponsoria, s-a copat sorobul, tehnic is psoplio brandi media, media, șecmnilia, șenicoportistris. Șef chemis partneria, s-a amșeneblo compania Apex Development. Compania, romelit șenebul, compost cmnis. Agar minda me, șe gibri iara, bșia! Ai sun ori cutia, dar ce nil, via e hlaveda? Ceajo, hauis! Agar minda me, sace melirari, e sa. Gavse, gavse, zamșia! S-a citit samzadeb, s-a citit pe lepsa. Covaltus. Martla? Ia. Mai mi-era cardie. Marta, ți-o rog. Ara, de de standard. Mei, scoata șoris. Modi, de de ce scavați? De de ce ni da? Erta, da, ce de vie de niciun ciuc, ebe. Da, mei de ce ne erta, da, ce de vie ciuc, ciuc. Ai hla, nahe, movigone, e să tiram. Ai el milioni. Ce ca și ce am mischit? Scare milioni. Ho, ce ca și ce am mischit? Ok. Bostonul este scare bulion, unde arom ce ca și ce au scada. Arvați ca nine, bubrau de verhu de bi, așa bi crebuli, că e ce via iar uiți. Covid a fi cea care are ordinea lui receptor de bi. O citami! Hai să-ți bat un ghias bulion. Hati! Da! Da! Cine? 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 Ogon Martla. Bașase, droa moi țura. Droa, i-am dat agema unos, tkven smier, momzadebuli setu. Dat tkven ma setma, gia sunat kmevinos, is praza. Ciam, da iseti gemrielia, bedniere bizgan tiri. Ai nafat, rubin, romelim cetagani, apirez, tkves, tkven, U Gemriele Stumars. Sanam monatile zava sahele, megetwit. Rocjuni partneri Apex Development, Zar Mogilgent or Nimdinare Projects. Apex Nutsubize, da Apex Lisi. Kadmodi Apex și X, sada ce neburi confortia. Irveli, visunia sa dava gemonet, Aris Irakli. Irakli, sanam ჩვენ დავაგემოვნებ, მინდა რომ კიდევ ერთხელ აგვიხსენო შენი სეტი. Მაქსიმალურად მინდოდა რომ მწვანე ყოფილიყო ჩემი დღევანდელი კერძი, იმიტომ რომ ბარდის და ისპანახის სუნიანი მომამზადე. Არომატების გასამდიდრებლად გამოვიყენე დამწვარი ბოსტნეული, ბულგარული, წითელი პომიდორი, ის ტონები რაც პატონგიას სურდა რომ უნდოდა ყოველ კოვში სხვადასხვა არომატი, ჩემი აზრით მიღწეული უნდა იყოს თავად გადაწყვიტოს. Სანამ შევჭამ. Ფოტოს გადაუღებ? Არა. Არა. Sanam, șemceam. Cine te-a luat să Ara. Ai verga mult. Echla me viha în grțilive, pe dniere basta, si am un nebas. Ta ara s-o desru ara visarga uchete bia. I se tira me unda gava ketho. Ai am tas și aschia bulionis cveni. Bosne umis bulionis. Me am sasmis minda sa tre grțelotko. Wow. Ადამიანებს აქვთ უცნაური სურვილები, სურვილები რომელსაც ვერ ვამბობთ, ვერ ვითხვით, ბევრი რაღაცების გამო. აი ამ
სურვილებს გაუმარჯოს. Როგორც ეს არის, აქ ძალიან ბევრი რამეა. ძალიან. ღვინოს ხო სხვადასხვა გემო აქვს. რა თქმა უნდა. აი ეს ბულიონი არის ძალიან მწარე, ხო? კი, საკმაოდ მწარე. ეს მწარეა ჩვენთვის. Sitkomes gaumardos. Ar dagetva piri? Ar ari, ar tsare, rato imas kheli. Ese ki gia imnenat kabili adamianea, ro tsitsakats ki ver ereba. Ui me mghelav. Ari ghelo, ara. Tsremleps kheda ukasakhis. Didebuli. Ogond ragatseebia gaketebuli martla svada sva gemoa. Unda mequrebina ro shignit rameebi kho arari chatsqobili svada sva ara? Zan magari kha. Madloba. Imdenat saotsari servireba ak ro ai შეხედე აი ამაზე აგდია მოხდო რომ აი რაღაცა იყურებს იქ არა აი ძალიან გემრიელია მადლობა გამ და იცი რატო დაიჯერე კიდე რომ ძალიან გემრიელია მე ვიცი ძალიან ხელოვნური შეცხადება და ისეთი გემრიელი ეხა ბუნებრივად არის ხო ნახე დავით ხო დედა გამგიჟდი ჟრუანდელი ნიბლის პირველად ჭამ კამერების წინ აჭა არა კომპლექსი სულ ჭამ ხოლმე გენაცვალი კამერების წინ ეგეთი კომპლექსი მაქვს იმიტომ ხარ მაქსის კამერების წინ ბოლომდე უნდა შევჭამო გამოთ მირთი თუ გესიამოვნება რა თქმა უნდა მე თვითონ ბოლომდე შევჭამე აგი მარე ერთი შენიშნა მაგ მოვისმენს იამონი. ასე ცოტა რატო გააკეთეთ? მარიკასაც ხომ უნდა დაადგინე. აა, დედა ეს კეთილშობილიც ყოფილა. აი, მიუხედავად იმისა, რომ მარიკას გულშემატკივრობდი. აი, იმდენად გემრიელია. მარიკას მეშინია მარიკას გაკეთებული კერძი გავსი. რატო? უკეთესი რო არ იყოს. მართლა? ხო. ვერ გაიგო რა გააკეთოს, არა და უნდა რომ ჩემკენ იყოს, მაგრამ ირაკლის წნიანი ებრძვის. შეფქურა მიიღებს, გიას თებს, ატრიალებს და მთლიანად წარიელია. ეს არის ჯაჯანიძის თებს, ჩემი არ არის. ესე იგი უკვე კარგია მოსწონს. ჯაჯო მთქვა რა რა გავსინჯავო, მითხრა რომ ბედნიერებისგან ვიტირო, მაგრამ რა სიტირებს? ამოსტკა და ირაკლის წნიანი. და ნოყიერია. ახალა მოწმე ადგილი ახალთან. ირაკლი, დიდი მადლობა, შეგიძლია დაუბრუნდე შენს ადგილს. ჩვენ კი ახლა მარიკა კოპალიანის სუნიანს დავაგემოვნებ. მარიკა! ხო არ მოგეხმარო მარიკა? აი ირაკლი დამეხმარება თქვენ ბრძანდებოდე. ა? როგორი ლამაზებია თანა? აბა შე რა გონია? გულიოში ნაკითხნობთ ბოსტნეულებს მოგიტანენ, გაკადრებდნენ მაგას აქ ჩემთან გადაცემაში. არა, არც მიფიქრია, მაგრამ რატო არ მოიტანე სუხარი? სუხარი ნე პური. ხო, ადავეთ. თუდა გამწა, ეხლა გამწარდა ის. სანამ მე და გია დავიწყებ დაგემოვნებას, შენ მოგიყვევი რა და როგორ მოამზადე. ჯერ რომელი უნდა შევჭამო? უნდა დაასხათ. ამა? ხო. უი, რა მითხარი? აი, აი ეს. და დაგესხაბ არის. არა, მე რე ლამაზი აღარ იქნები. და აბა მოვიდი ნახოთ დღეს. მე მოგინზადეთ დღეს ბოსტნეულის წმიანი, ბოსტნეული არის მობრაწული. შებოლილი და დამატებული აქვს ცოტა ოდენი ნაღები. ცალკე არის მომზადებული და ბოსტნეული ჩიფსები სიხრაშუნისთვის, რომ მარტო ეს ფაფასავით მასა არ
მიირთვათ და გახუხული პური ზეითუნის ზეთით და ნედლით. Ამაზე გავგიჟდი. Ამაზე. Წითელ კარტოფილზე. Ეხლა ვიტირო თუ ბოლოში? Რა ხდება საერთოდ ჩვენს რეცეპტორებში? Რაც გავიფიქრე იმას თორე ვიტყვე. Იმის გარდა რომ გადასარები მზარეულია, კარგი შოუმენია. Ხო რა? ამყვა, ამყვა თამაში. Საბოლოოდ მაინც კერძით უნდა შეაფასო აზრი არა. Ეი, აბარა. Მე ველოდები ახლა დესერტს. Რატო? გაგიჭირდება გადაწყვეტილების მიღება? კი. მარიკა რატომ არის მოყვარული? მარიკას არადოს არ უმუშავია რესტორანში, ხო? არა. არა. არც გთავაზობენ ახლა ამ ამდენი ჯილდო. სხვა პროფესიის ვარ ამიტომ. რა პროფესიის ხარ? ეკონომისტი ვარ პროფესიით. ზედა ეკონომისტი. ლამაზი. რა კაი გათხოვება იქნება ამისი არა? 8 წელში თხოვდება. ბედნიერი მისი საქმრო. ჯაჯოს ჩემი კერძები თორე მე მაინც მოვეწონე. როგორი ქმარი გინდა? მოყევი, მიდი თქვი. მხიარული. მხიარული. და იუმორის გრძნობა რო კონდეს და ჭკვიანი. ფიზიანომია. აა, ჩემზე მაღალი რო იყოს და სწორები. მოწოდები. აი! ბატი გოძე. ეხლა. მოგიგე, ეხლა მაინც მოგიგე. დიდა ეხლა აგიტაზო. აი წელი ცხოვრება მოწდებობდი დაიწე აი ესე მოწდებობდი აი ესეთი მინდოდა რომ ყოფილიყო თემი მოწდო მაგარი გოგო ახლა კი დრო დადგა დავაგემოვნოთ ჩვენი ძვირფასი ირაკლის ფაფა შედევრი. გამოთ. აი საოცარი ის არის, რომ ირაკლი არ ფიქრობს მხოლოდ გემოზე. თუ ხატრულად კარგად, აი ხوარი ჯერ თვალმა უნდა შეჭამოს. თვალმა თქვა რომ სასწაულიაო. ახლა გემო. ესე იგი, მაქსიმალურად ვეცადე რომ ბავშვობაში წავსულიყავი და გამოვიყენე ალბათ დამაკავშირებელი ინგრედიენტი შესქელებული რძე. ბატონი გიას ბავშვობაში ალბათ ყველაზე პოპულარული ინგრედიენტი იქნებოდა როგორც ესერტში, ხო, ზუსტად ესე. ასევე გამოვიყენე არომატის გასაძლიერებლად ვანილის ნექტარი, მაქვს კანგაცვილი ქერი და ქოქოსის რძე, რა თქმა უნდა ტექსტურის დასაჭერად. შავს ზედაპირსაც ხედავთ, ეს არის დამწვარი ყავისფერი შაქარი და ხილი, რომელიც ისედაც თვალსაჩინო არის. ბახში ვარდები დედამინდა პირველად ვამბობ ჩემ სიცოცხლეში ესე როიცია სიტყვები არ მყოფნის ეგრე ნამდვილად ნამდვილად ირაკლი ირაკლიმ დაამონჯა ღია მართლა დავმუნჯდი და ძალიან ძალიან მღელავ. მე არ მღელავ. ძალიან მღელავ, რომ გიღალატო. ეთყობა ისე კარგად დაიმახსოვრა ის რომ სხვადასხვა გემო აქაც გაუგია. ნახე. ჭამ, შეხვდება კენკრა. ჭამ, შეხვდება მარწყვი. ჭამ, შეხვდება ნუში. და აი არ ვიცი სა შეკვდება ქერი ქერი კოკოსი შეკვდება პიტნა კარამელი პიტნა სიხარული ხავი ბარაკა დოულათი ლაიმი ა ლაიმი ძაკ ლაიმის ცედრა კი ეხლა ვიცანი ირაკლი დიდი მადლობა მადლობთ ფიქრობ რომ შენ შეძელი გია შორ ღრმა ბავშვობაში გადაგეგდო ეს ბიჭი ხო ხარ ეხლა ციხოვით ბიჭი ახალგაზრდა. ესე იგი. მეტი. მეტი. მარიკა,
Movdivat. Aș, s-a nervuit, dar imediat mă zgâlau. Clieri mi-a făcut. Ai. Ruar vițo de rari. Vera moițo. Vera. Mohalulim, ce adis cuvis papari, apoi boli brinjit. Argi ra. Hrașuna biț tanertad. Argi ra. Minda vigrialo. Vigriale, ghia. Marica upro lamazi haramas rochab. Ese igi, is rato itsis. Halsiani khar, mkhiaruli khar da. Aitsineba. Ken imis desertma ar gakulis, a? O, itsi ra. Imis desertim siamovneba, mara amis makules. Chem papase vegharapers veramobs, ubralot kunesis. Vai ra, la gakulesebs, ese gia momiqevi ra. Agemonebs batoni gia marikas kerts da. Mai e cam mai ușor. Să așteptăm cum e. Mezoblu mi-a zis afiere. Maratang e mrielia. Ha. Kia inovatire. Ai rogor unda tu cu a. Echla romeli jobi. Ai rogor gavi ceraule. Rău. Pnachot, chlakie, ragada, spatele, basmire. Șen, ugem, dagem, une, ori veseti, romelic, șen, iraclim, da, marica, mogim zada. Un rap, ați zis, zahim. Reacții mă snișnau, srom droa, miro, hoela, zertul, ligada, spatele, ba, fin, igneba, kamadžovul. Pini, hogak, gibeș, am mai nimic, hogi, da? Nerviul, ai echla, ai, gel, tu dona nerviul, da? Mă gândeam în acel moment că mă colegem tân, harda ceris miznit, taizaba, taizaba. Bine, mi-a ascuns așa cum ar fi asta, mă ești mai întâi condus, ar fi trebuit să urc, dar mi-ndă. Urit, hețchelis, șuvașit de gheșar, magram una gama una hugza, tăt chalșii gada xtera harda, îți fac ce mă zmau. Surva mai întâi condus. Gada xtera, îți chalș. Gada xtera, îți chalș. Ce mă, tu Irakli. Magaresi, ori ve, este și un tovar de ce cum am văzut ce mi-a zis eu. Tavarie, gata, sunt drumul. Este igi. Este igi. Zalian Rtulia, Zalian Mijirs, magra mag argumente de. Bia. Ori gans hvave buli, erti da igi ve dasa helebis producti. Sacmeli, da, absolut urat განსხვავებული. Bune. Ძალიან მიჭირს. Ძალიან მიჭირს. Ძალიან. Кай, мы чем отреалды? Зурги че утреалды шенц. Моди шенц есть, аке даде кепи. Зурги че отреалды. Мы есть, я викну, face to face. Бин, мирец, дрес, шеф, кремис, пис. Да, ес арис. Ეს არის ირაკლი. გიგნადება. Და ისიც პინი ჩემია. ნახეთ. აბა, ახლა გიხარ. ეხლა ერთ რამეს გეტყვით. მართლა გულწრფელად გეუბნებით, რომ გამიჭინდა სასტიკად მე Armigo, nicărzoebulat, iseti niuansebi, conda, arbic nebudi martali. Ah, rogornido, daro, marica zgaie marta. Magra. Marica zgaie marta. Magra. Esaris, unicaluri, helit,
გაკეთებული სპილო. სპილო? ჩუქნის სპილოს. შენ ძალას გადასცემ ახლა როი. ძალა. ბედნიერება. მეგობარი. სიხარული. სიყვარული. სამყარო, სამყარო. Სასწავი მაგრამ სპილო მეგობრებო სიძლიერის ნიშანია თავიდან რა იჩქებინა ჯობდა აი საკვარელია მადლობა ოხ არაჩვეულებრივი არაჩვეულებრივი და არა მარტო გიას აქვს საჩუქარი მეც მაქვს საჩუქარი ჩვენი ძლიერი შეგვიწვის ორივე შეებს პერფექტოსგან გადაეცა 150 ლარიანი ვაუჩერი პერფექტოს უმაღლესი ხარისხის მაგიდისა და სამზარეულოს აქსესუარების შეძენას შეძლებთ გალერეა თბილისში და ლვოვის 95 ნომერში. ირაკლი, გილოცავ ამ გამარჯვებას. ეს პირველი პინია და პირველი გამარჯვება არის. მადლობა. შეფ გეიმში, მარიკა, შენ უკვე 3 ნიშანი გამშვენებს. 2 შეფ გეიმის და 1 ჯაჯანიძესი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ. თქვენ ძალიან მაგას თუმას თქვი. მე მინდა თქვენ გადაგისაოთ ძალიან დიდი მადლობა. ვიხალ ისე, ბედნიერი ვიყავი, დამაპურეთ, გამაბედნიერეთ, გამახალისეთ და უღრმესი მადლობა. დაში! ჩეფ გეიმი, ზუსტად 1 კვირის განმავლობაში დიდი მადლობა. ერთმანეთს შეხვდებით. შემდეგ პარასკევს 22 საათზე რუსთავი იორდე რა თქმა უნდა. ნახვამდი! Chef Games დიდი ვარსკვლავთ მრიცხველი ესტუმრა. თან მოდუნდი, თან აკეთე საქმე, საქმე აკეთე, თან მოდუნდი. მიხეილ საგარელი ნაცნობ და უცნობ კერძებს ირჩევს. პირველი რითიც იწყება, ყובה ეს არის ყვარი. ეხა ნერვები გააჩერეთ ნამცხვარი მოდის. შემწვარი კარტოფილი და ლავა кейკი. არ დაგიმალო და ლავა кейკი ცხოვრებაში არ გამეკეთებია. დაკეთებ ძალიან შუშუთ, იმიტომ რომ 20 წუთი გვაქვს დარჩენილი. ლუკას და სვეტლანას ვარსკვლავური ბრძოლა. მე მინდა რომ უფრო ელეგანტურები იყოს. მე ძალიან ამასაც დავწერე. არა, ჩემო კარგო, არა. ვის მხარეზე იქნებიან პლანეტები? აი მაგალითად ამის მერე უკეთ დაველაპარაკებდი ვარსკვლავს. პარასკევს 22 საათზე. მაინც მე დღეს მივცემდი ჩემ ხმას პროფესიონალიზმს. შეფ გეიმი, რუსთავი ორზე.